ნატაშაზე 77 კილოგრამი წონითი კატეგორია უკვე ძინდება ნაწილები.
აქ დარბაში ესე სახეზე იცის ალბათ ყველა მოცადინება და ერთი პატარა ფშიშარავი ძიად არსებობს იგი ის და თავისთვის არის ამერიკა მუშაობდა ხოლო მინდა რავისა თქვენს თუ გაქვთ ინტერესი კრივის წესებით ეშლავე აქვე ამ წუთას შევიძლია ამ ოქტაგონზე მივაძინო გამარჯვებული ღამით შესრულებში პალა ქედიაშვილი